ჩვენ კვლავ ეთერში ვართ და როგორც დაგკვირდით, საუბრობთ საპენსიო რეფორმაზე. ამჟამად პენსიის დაფინანსების წყარო საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტია. შეძლებს თუ არა შემოთავაზებული საპენსიო პაკეტი მოქალაქეთა ღირსეული სიბერის უზრუნველყოფას. დათვლილია და გათვალისწინებულია თუ არა რისკები. ამ კითხვებზე შევეცდებით გაგცეთ პასუხები დამსაქმებელთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტთან მიხელ კორძახიასთან და პროფკავშირების გაერთიანების ეკონომიკურ ანალიტიკოსთან გიორგი ჭანტურიძესთან ერთად. პირველი კითხვა, ბატონ მიხელ, თქვენთან მექნება. როგორც ვიცით, დაგროვებით პენსიაში, თუ კი მოქალაქე სურვილი ექნება, რომ პენსია დააგროვოს, 2-2% სახელმწიფო ბიზნესი, ანუ დამსაქმებელი და მოქალაქე, ანუ დასაქმებული თანამონაწილეობს, ესე ვთქვათ. ეს ცალსახად ნიშნავს იმას, რომ ბიზნეს ეზრდება ხარჯი. ახლა ექსპერტების ნაწილი ვარაუდობს, რომ ბიზნესი ხარჯების, ესე ვთქვათ, დასაკორექტირებლად, ხარჯებს რომ თავი არიდოს, გადახედავს დასაქმებულების საპენსიო კაპიტალს, ესე იგი ხელფასებისთვის განკუთვნილ თანხას. სულაც შესაძლოა შეამციროს კიდევაც კადრები. აი თქვენ ხედავთ თუ არა ნამდვილად ამ რისკს? ახლავს თუ არა ეს რისკი ბიზნესის მხრიდან საპენსიო რეფორმასთან? მოგესალმებით, რიქში იმანო მოწევისთვის, მართლაც მნიშვნელოვანი რეფორმის ზღვაზე ვართ, მაგრამ აქ სამწუხარო ფაქტია თავად, თქვა შინაარსობრივი დატვირთვა ამ რეფორმის, სადაც საუბარია თქვა სავალდებულო პირობაზე, რომელიც ჩემი აზრით თქვა არის სრულად მიუღებელი დღევანდელი თქვა სიტუაციისთვის. რა თქმა უნდა, ძანეთ ის შესაძლო შედეგები, რომელიც ნამდვილად თქვა სერიოზული რისკის მომცველია და არამხოლოდ ეს, ძალიან გრძელი სია შეიძლება იყოს იმისი, რომ რამდენად ნეგატიურად აისახება ზოგადად თქვა ბაზარზე ეს ვალდებულებითი თქვა ნაწილი. ამიტომ მე მგონია, რომ აუცილებელი არის, რომ ამ კუთხით რადიკალურად შეცვალოს ხელისუფლებამ თქვა მოსაზრება და სხვა ინსტრუმენტებით, სხვა მეთოდებით დაიწყოს თქვა ამ კუთხით. აი რა მეთოდებით, რა ინსტრუმენტებით? მეთოდები არის იგივე თქვა, რაც დღეს არსებობს, თქვა მე თქვა საპენსიო სქემა, კერძო საპენსიო სქემა, რომელიც ძალიან მცირე მასშტაბით ვეთანხმები ოპონენტებს ამ ნაწილში, მაგრამ საჭირო იყო მისი განვითარება ამ კუთხით, მაგალითად თუ გითხვა დღეს გარკვეული სეგმენტია თუნდაც ანუ ძირაპრენცა რა პროცენტი, მაგრამ თუნდაც 1% შევძლო თქვა მისი გაზრდა განვითარებით, იგივე თქვა კონკრეტულად ამ პროვაიდერებით, რომელიც ბაზარზე არის და საზღვაო კომპანიები და მათ შორის თქვა თითოეულ საწარმოში, თითოეულ თქვა დასაქმებლებთან, თითოეულ ბიზნესთან კიდევ უფრო მეტი მოტივაციის შექმნა, სახელმწიფო მოტივაციის მათ შორის, რომელიც არის საკვირველიც არ უნდა იყოს ამ ნაწილში დებენ, მაგრამ იგივე საშემოსავლო თქვა ნაწილის განთავისუფლების კუთხით, რატომ არ შეიძლება თქვა ზუსტად იმ სქემაზე, რომელიც გამართლებულია, რომელიც მუშაობს დიდი ხანია, რამდენიმე წელია, 15 წელია თუ არ ვცდები, ამ კუთხით რატომ არ შეიძლება ზუსტად ასეთი სამოტივაციო თქვა მექანიზმები და ინსტრუმენტებით კიდე უფრო განვითარება იმ სქემის, რომელიც თურმე სიცოცხლის უნარიანი ყოფილა, იმალე დამსხლარიყავი და დაგვეწყვი იმის განვითარებაზე ზრუნვა და არა თქვა რაიმე იმპერატიული, რაიმე სავარდებულო და ყველაზე მთავარი რაც აქ ნეგატიური მხარე, რომელიც ყველაზე ძირითადია თქვა წარმოებელი უნდა იყოს ამ ნაწილში, ანუ ბიზნესი, ფაქტობრივად უმოტივაციოა რეალურად ავალებს. თქვენი პოზიცია არის ის, რომ იმისთვის, რომ ასე თქვა პენსია დაგროვდეს, როგორც ბიზნეს, ისე დასაქმებულს უნდა ქონდეს ამის მოტივაცია. მოტივაცია და არა სავარდებულობა, რომელიც ყოველთვის გასაგებია. ბიზნესის პოზიცია გასაგებია. მოდით ახლა პროფკავშირების პოზიცია მოვისმინოთ.